ჩემი ყველაზე დიდი ოცნება, რა თქმა უნდა, ეროვნულ ნაკრებში თამაში არის, რადგან როცა შენი სამშობლოსთვის, შენი ოჯახისთვის და მეგობრებისთვის თამაშობ, ეს სულ სხვა მოტივაცია არის. ალბათ, მოხდი კალათბურთის ფედერაციის დახმარებით, როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს. მათ აქვთ კონტრაქტი ბასკონიასთან და ესპანეთში ბასკონია და ალავესი ერთად არიან მოგეხსენებათ და ერთ-ერთ ჩამოსვლაზე გენერალური დირექტორი იყო ჩამოსული ბასკონიის და ალავესის და კალათბურთის ფედერაციამ ჩემი ვიდეოები აჩვენა და შესთავაზა ჩემი თავი, რომ ერთი კვირა ჩავსულიყავი და მოსამზადებელი პერიოდი მათთან ერთად გამეტარებინა. ის შემდეგაც ერთი კვირა მომესა შანსი, რომ ჩემი თავი მეჩვენებინა მათთვის და ვითამაშე ორი თამაში, რაშიც 10-დან 8 ქულა დამიწერეს, მოვეწონე და საბუთების გამო იმ წელსო ვერ დამიტოვეს. ამიტომ მომიწია ორჯერ კიდე ჩასვლა 2018 და 2019 წელს და სრულწლოვანი როცა გავხდი 2019-ში უკვე ოფიციალურად კონტრაქტს ხელი მოვაწერე და ვარ ალავის ფეხბურთელი. სპორტს ძალიან დიდი გავლენა აქვს ზოგადად შენს ცხოვრებაზე, რადგან სპორტი გასწავლის ძალიან ბევრ რაღაცას, რაც შეიძლება ესე შენი თუ ვერ ისწავლოთ. თუნდაც ის გუნდში როცა ხარ, ძალიან დიდი პასუხისგებლობას გრძნობ, რადგან იქ შენ მარტო არ ხარ და გიწევს სხვებისთვის თამაში. ცხოვრებაში ეს ძალიან გამოსადეგია, რადგან გასწავლის შეიძლება ითქვას მეგობრობას, ძმაკაცობას, შვილობას, ყველაფერს გასწავლის, რადგან ერთი მეორეს ითვალისწინებს და აკეთებ არა მარტო შენთვის ამ ყველაფერს, აკეთებ სხვებისთვისაც და ამიტომ ძალიან დიდი პასუხისგებლობაა, როდესაც გუნდურ სპორტს თამაშობ და ეს ცხოვრებაში ძალიან გეხმარება. ზოგადად, არა მარტო სპორტში, ყველა საქმიანობაში შრომა ძალიან დასაფასებელია და შრომის გარეშე ძალიან იშვიათად, რომ ნიჭის ხარჯზე რაღაცას მიაღწიო. და მე ვთვლი, რომ შრომა არის ალბათ ყველა პროფესიაში, არა მარტო სპორტში, აუცილებელი რაღაც, რაც ძალიან ფასობს და ძალიან იშვიათია. არის ადამიანის ნაწილი, რომელსაც გონია, რომ შრომა არ დაფასდება, ან არ აქცევენ დიდ ყურადღებას, მაგრამ პირველი აქცევენ შრომის მოყვარეობას, ყურადღებას, რადგან შრომის მოყვარეობასთან ერთად მოდის ყველაფერი. შრომის მოყვარე თუ ხარ, ყველაფერს მარტივად ისწავლი, შენ თუ გინდა ეს და შენ თუ სურვილი მაგის გაგაჩნდა. განსხვავება ესპანურ და ქართულ ფეხბურთში, უშუალოდ ვარჯიშებში, რა თქმა უნდა, დიდი არის, რადგან იქ ყოველ კვირა არის გათვლილი. წინასწარ თვლიან ხედან ოფისში, სადაც მუშაობენ, აი 10-ობით, 20-ობით ადამიანები და წერენ ყოველ მთელი კვირის განრიგს. და ყველაფერი აგებული არის ბურთზე. ფიზიკური დატვირთვაც, ტაქტიკაც, ყველაფერი არის ბურთთან ერთად. არავინ არ გარბეინებს რაღაც თაში 1 საათი და არ მოგთხოვენ მაგას, რომ რატო ვერ გაუძელიო. იქ ყველაფერი ბურთთან ერთად ხდება და ყველაფერი არის ზომიერად. არაფერი არ გადამეტებული, არც ნაკლები. COVID პანდემიამდე, როცა იყო შესაძლებელი სტადიონზე მისვლა და ჩვეულებრივად ხომაგობა, რა თქმა უნდა, ჩვენ გუნდში გვირიგებენ ბარათებს ჩვენს პირადულს, რითიც შევდივართ მოედანზე და გუნდს გულშემატკივრობთ. ჩვეულებრივი ზეიმი იყო ორ კვირაში ერთხელ მოედანზე და მთელ ქალაქში და თუ მოგებით თუ სრულდებოდა მატჩი, ან რაღაც საოცრება ხდებოდა. ფიესტას ეძახდნენ ყოველ დღე იმაგას. მთელი კვირა რა თქმა უნდა მზადება მიდიოდა, გახურება, ფანებიც ვარჯიშობენ თამაშამდე და ბოლოს კულმინაციამდე რომ მიდიოდა, რა თქმა უნდა, ყველა ბედნიერი იყო შედეგის მიუხედავად, რა თქმა უნდა, სასურველი იყო რომ მოგვეგო თამაშები და უფრო ბედნიერები წასულიყვნენ სახლში, მაგრამ როცა სტადიონზე ხარ და შენ გულს ხარს უჭერ, ეს გაბედნიერებს და მაგითი ცხოვრობენ იმ ქალაქში, რადგან მაგ ქალაქისთვის ძალიან ისტორიული გუნდი არის დეპორტივო ალავესი. და რაც შეეხება გუნდის და ფანების ურთიერთობას, ძალიან თითქმის ერთი ნაწილი არის, მაგრამ თითქმის ყველა ღონისძიებაზე, სადაც გუნდი, პირველი გუნდი და მაგის შემდეგ ასაკობრივი გუნდი, აკადემიები მოიაზრებიან, ფანებიც სულ იქ არიან და სულ ერთად დაუნიშნავთ ხოლმე, ხან წარმატებას, ხან რაღაც იუბილეს, ყველაფერს ერთად დაუნიშნავთ. კონკურენციის მხრივ, რა თქმა უნდა, დიდი განსხვავებაა იქ, რა თქმა უნდა, ურჩევნიათ, რომ ისევ თავისიანი ესპანელი ათამაშონ თუნდაც და ათმაგად გიწევს, რომ მაგაზე წინ იდგე, რადგან მან არავინ არაფერს არ გაჩუქებს და რა თქმა უნდა, ურჩევნიათ ისევ თავისი პროდუქტი გაყიდონ თუნდაც ან ათამაშონ. ახალგაზრდა თაობას ურჩევდი, რომ პირველ რიგში მშობლებს დაუჯერონ, რადგან მშობლებს ყოველთვის საუკეთესო უნდა თავისი შვილისთვის, ძალიან ბევრი იშრომონ და არასდროს გული არ აისრონ რაღაცაზე, რადგან რამოდენიმე შანსი მოგეცემა ცხოვრებაში, მაგრამ ის შანსი აუცილებლად უნდა გამოიყენო. თუ ვერ გამოიყენი, არც ეგ არ არის პრობლემა, რადგან არ მთავრდება მაგითი არაფერი.
მე პირად ჩემპიონი გამოსtildeებიდან ვიძახირო ბევრი შანსი შეიძლება გაუშვი კიდევაც და მქონდა პერიოდი სადაც არჩევანის წინაშე ვიდექი შეიძლება და დამენებებინა თავი მაგრამ რა პირველ რიგში ოჯახი დამიდგა გვერდში ამ გადაწყვეტილებაში რომ დავრჩენილიყავი იმ სფეროში რაც მიყვარს და რითიც ხალისობ და მე ჩემი ფორმიდან გამომდინარე რომ მივხვდი რომ შემეძლო და ჩემ თავში რო ვირწმუნე გადავწყვიტე რომ დავშენილიყავი ამ სპორტში და ეხა ღმერთის ძალობით იქ ვარ სადაც ვარ მაგრამ ჯერ ყველაფერი წინ მოდის